მასწავლებლის საქმიანობის დაწყების, პროფესიული და განვითარების და კარიერული წინსვლის სქემის ამოქმედებასთან დაკავშირებით პრესკონფერენცია გაიმართა. შეხვედრის მონაწილეებმა სტრატეგიის ფარგლებში განხორციელებულ და დაგეგმილ ღონისძიებებზე იმუშავეს. ღონისძიების ორგანიზატორთა განცხადებით აღნიშნული მეთოდის დანერგვა სკოლებში წარმატებით მიმდინარეობს. მასწავლებლების სქემაში მარტივად ჩართვის მიზნით უკვე გამოიცა გზამკვლელი. სკოლის დირექტორებს გაეწიათ კონსულტაცია და შეიქმნა უკავშირის მექანიზმი, რომლითაც მასწავლებელს შესაძლებლობა აქვს ყველა კითხვაზე პასუხი მუდმივ რეჟიმში მიიღოს. სქემა აძლევს პედაგოგს საშუალებას მუდმივად იზრუნოს პროფესიონალიზმის ამაღლებაზე, მუდმივად იზრუნოს იმაზე, რომ დაეცნოს ინციატორებს და ინოვაციებს, რაც არის საერთაშორისო ასპარეზზე ამ მიმართულებით და ყოველთვის იყოს მოწინავე ასე თქვა პოზიციებზე. სტატუსებზე მასწავლებლის განაწილება მოხდება 30 სექტემბრამდე. პრაქტიკოსი მასწავლებლები, ეს არის ქვედა საფეხური, რომელზეც იქნებიან არასერტიფიცირებული მასწავლებლები, ამავდროულად გვეყოლება სისტემაში უფროსი მასწავლებლები, რომლებიც იქნებიან სერტიფიცირებულები, შემდგომ წამყვანი მასწავლებლები, ჩვენ ყავს სისტემაში ისეთი მასწავლებლები, რომლებსაც აქვთ სამეცნიერო ხარისხი და ამავდროულად არიან სერტიფიცირებული და მეტოდი მასწავლებელი ამ ეტაპზე გათვალისწინებული არ არის, არ გვეყოლება სისტემაში. თუმცა ამ ყველა საფეხურს მასწავლებელმა შეიძლება მიაღწიოს.